Салу, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მომწანება ჩემს ახზე. დღევანდელ ვიდეოში ცოტა განსხვავებული თემა გვაქვს. მინდა გესაუბროთ icon ბრენდების, icon ხელჩანთების შესახებ, რომლებიც დროსთან ერთად კიდევ და კიდევ უფრო მეტად პოპულარულები ხდებიან. როგორც იცით, ეს მაინდამაინც ჩემი არქის კონტენტი არ არის, მაგრამ შეკვირდით, რომ ამ წელს შევოცდებოდი უფრო ფართო სხვადასხვა თემების შესახებ მესაუბრა და საიდან წამოვიდა ეს იდეა. ინსტაგრამზე გაგიზიარეთ, მახსოვს ამ ბოლო დროს, რომ Netflix-ზე ვუყურე სერიალს Invited Anna, რომელიც რეალურ ისტორიაზე დაფუძნებული სერიალია და არც მეორედ ვუყურე, მე მგონი უკვე მოკლე დროის განმავლობაში. არც თქვენ თუ გაქვთ ეს მომენტი, მე ხშირად მემართება ხოლმე რაღაცა ძალიან მომწონს და რაღაც დროის გასვლის მერე მავიწყდება, რომ საერთოდ მომწონდა ეს რაღაცა. მოკლედ ეს სერიალი და ისტორია ზოგადად ძალიან დაკავშირებულია მოდასთან და სტილთან და ასე შემდეგ და შემდეგ რა თქმა უნდა ბევრ ცნობილ ჟურნალებს და ვლოგი და ასე შემდეგ ჰქონდა რა თქმა უნდა ბევრი ძალიან საინტერესო სტატია ამ სერიალთან დაკავშირებით და გარეთ ამ თემასთან დაკავშირებით და ერთ-ერთი ასეთი იყო icon ხელჩანთების შესახებ და შემდეგ ძალიან დამაინტერესა ამ თემამ და ავარჩიე ჩემ ფავორიტი icon ხელჩანთები და მინდა რომ თქვენც გაგიზიაროთ ეს ხელჩანთები, მათი შექმნის ისტორია, რატომ და როგორ გახდნენ icon ხელჩანთები. დავიწყოთ და პირველი ჩანთა, რომელიც აუცილებლად უნდა ვახსენო, ესა ჰერმესი. ჰერმეს კელი ჩანთა შეიქმნა 20 საუკუნის 30-იან წლებში და ამ დროს ჩანთას კელი არ ერქვა. სახელი მიიღო ჩანთამ და ძალიან პოპულარული გახდა 60-იან წლებში, როდესაც იმ დროის ცნობილი ამერიკელი მსახიობი გრეის კელი მონაკოს პრინცს გაყვაცოლა და ამ დროს უკვე ორსულად იყო, როგორც ამბობენ, და ჰერმესის ამ ჩანთით ცდილობდა მუცლის დამალვას. მოკლედ რა თქმა უნდა, იმ დროისთვის ეს იყო ძალიან სკანდალი, ხა ეს არ არის მეგარ მარკლი, რომ ეხა სამი ფონჯახში შევიდა, ესეთი ისტორია შევიდა და გამოვიდა მე ისე, როგორც არის. Ну, 60-იან წლებში წარმოიდგინეთ ეს ისტორია სამჯერ და ოთხჯერ უფრო მძაფრად და ну, მოკლედ იმდროინდელი მედია ძალიან იყო ამ ბავში ჩართული და ეს ჩანთა, რომელსაც ეს გრეის კელი სულთან ატარებდა, გახდა ძალიან ძალიან პოპულარული და ჰერმესმაც მიხვდა, რომ ეს არაჩვეულებრივი რეკლამა, არაჩვეულებრივი მარკეტინგი ჩართეს ამ ბავში და ჩანთას გადაარქვეს სახელი და კელი საპატივცემულოდ დაარქვეს კელი. მართლაც ულამაზესი და მართლაც icon ჩანთაა, რომელიც არის თლიანად ხელნაკეთი და მის სრულად აწყობას თლიანად ერთი დღე სჭირდება, 24 საათზე მეტი სჭირდება, რომ ჩანთა ერთი ჩანთა თლიანად ხელით აიწყოს. რა თქმა უნდა, შემდეგ აუცილებლად ვეწვიე ჰერმესის ოფიციალურ საიტს, სხვადასხვა კონტინენტების და ქვეყნების და ასე და ასე შემდეგ, მიხედვით, რომ თქვენთვის უახლესი ფასი მეცნობებინა ჩანთის, მაგრამ გამოიცანეთ რა, არ იყიდება ჩანთა. არსად არ იყიდება. ვერსად ვერ იყიდით. აი ასე. არც სტორიში აქვთ, ანუ ეს მაღაზიაში მათთან ვერ მიხვალთ და ვერ იყიდით და არც ონლაინ არ იყიდება მათთან, ანუ რაც უნდა გყავდეთ ვინმე ნაცნობი, ან ნაცნობის ნაცნობი სია, მომლოდინი ადამიანების სია, რომლებიც ჰერმესის ამ ჩანთას ეუდებიან და პირველ რიგში საერთოდ უნდა მოხვდეთ ამ ჩანთის მომლოდინეთა სიაში და შემდეგ არც არავინ არ იცის რამდენი ხანი უნდა ელოდოთ, რომ ჩანთა მიიღოთ. არასდროს არ ჩუქნიან არავის, ანუ პიარის თემა რაც არის, როცა ბრენდები თავიანთ პროდუქციას უგზავნიან ხოლმე სხვადასხვა, ანუ ჰოლივუდის ვარსკვლავებს, ინფლუენსერებს და ასე და ასე შემდეგ, არასდროს არაფერ მსგავს არაკეთებს ჰერმესი ამ ჩანთაზე. თუ გინდა ჩანთა, რაც არ უნდა ვარსკვლავი იყო, იხდი 100%. რა შეიძლება მეორადის ფას, რომელიც შეიძლება რომ სხვადასხვა საიტებზე შეიძინოთ თუ ჩაუსაფრთებით, $10,000-დან იწყება ფასი. მოკლედ, ჰერმეს კელი არის ნომერ პირველი ჩემს სიაში. ნომერი 2 და ვინ თუ არა დიორ. როგორც საფრანგეთში ეძახიან ლერირი და მიხვდებით მისთან არის დაკავშირებული უკვე ეს ჩანთა კი.
დიანასთან, პრინცესა დიანასთან, ლედი დისთან. მოკლედ ისტორია არის ასეთი. ლედი დი 90-იან წლებში თავის მეუღლესთან ერთად იმყოფებოდა ოფიციალური ვიზიტით საფრანგეთში. საფრანგეთის მაშინდელი პრეზიდენტის ჟაკ შირაკის ცოლმა გადაწყვიტა, რომ განსაკუთრებული საჩუქარი გაეკეთებინა ლედი დისთვის და გაკეთდა სპეციალური შეკვეთა დიორთან ლედი დისთვის და შეიქმნა სპეციალურად მისთვის ეს მოდელი და რა თქმა უნდა ნივთი, აქსესუარი რომელსაც ლედი დი ატარებდა. წარმოიდგინეთ რა მოხდა? გახდა აიკონ და რა თქმა უნდა ყველას უნდოდა რომ მსგავსი ჩანთა ქონოდა. აქედან წამოვიდა ეს ტრენდი, რომელიც ლედი დიმ დაიწყო. ოფიციალური ფასი, ასე ვთქვათ, იწება $4,000-დან. ანუ თვად ჰერმესის მეორადის ფასი არ არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქ სწორედ ის თემაა. ისტორია, რატომ და როგორ შეიქმნა ჩანთა და ვინ დაიწყო ამ ჩანთის ტარების და გამოყენების ტრენდი. ეს უფრო აიკონს ხდის ჩანთას, ვიდრე მაინდამაინც ფასი. ძალიან მომწონს, ულამაზესი დიზაინია, ძალიან ქალური, ძალიან დახვეწილი. ჰერმეს სავარაუდოდ ვერაზროს ვერ ვიყიდი, იმიტომ რომ უბრალოდ არ იყიდება და აი დიორი ჩავსეციაში. ნომერი 3. რა თქმა უნდა, შანელ დაგჭირდა ისე საფრანგეთში. 2 წერტილი 5 5. შანელის ჩანთა, რომელიც შეიქმნა 1955 წლის თებერვალში, 2 5 5, ანუ მეორე თვე 55 წლის, სახელი მოდის შექმნის თარიღიდან და ჩანთის დიზაინი ეკუთვნის თვითონ გაბრიელ შანელს. როგორც წავიკითხე ამ ჩანთის ისტორიასთან დაკავშირებით, ანუ ინოვაციური და მაშინ განსაკუთრებით საინტერესო იყო, იმიტომ რომ ორმაგად პრაქტიკული იყო, შეიძლებოდა რომ ხელში დაგეჭირათ უბრალოდ, ისრათ მხარზეც ჩამოიგიდოთ, ანუ ორმაგად პრაქტიკული დანიშნულება გამოყენება ჰქონდა ჩანთას, რაც იმ დროისთვის საკმაოდ ინოვაციური იყო და ამიტომაც განსაკუთრებით მიიქცია ყურადღება და განსაკუთრებით საინტერესო იყო. მაგრამ რაც შეეხება იმ ცნობილ WC-ს, ანუ იმ ორმაგსის, რაცაც ლოგოზე ხედავთ, ეს ლოგო მაშინ არ ქონდა. მაშინ იყო ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, საკეტი მეტალი ჩანთაზე დატანილი. ეს ორმაგისი 80-იან წლებში კარლ ლაგერფელდმა დაამა. გამოიცანით რა ღირდა მაშინ ჩანთა? $420. ახლა დღეს ფასი იწება $4,000-დან და როგორც ამბობენ, სადღაც $8,000-ამდე ათის. ჩემთვის ყველა საინტერესო იყო ეს მომენტი, რომ მე მგონი ამ ჩანთებს შორის, რაზეც ახლა მე დღეს გესაუბრეთ ან ახლა ვისაუბრებ, არის ყველაზე უფრო ხელმისაწვდომი, ანუ ყველაზე უფრო იოლად რომ შეიძლება ორიგინალი ვერსია შეიძინო, მაგრამ მიუხედავად ამის ამ თავის აიკონ სტატუს მაინც არ გაქვს. მეოთხე, სტელა მაკარტნი. სტელა მაკარტნი უნდა ვახსენო აუცილებლად და მათი ფელაბელა. ეს არის ყველაზე ბიუჯეტური ჩანთა დღევანდელ ვიდეოში და ჩემი აიკონ ჩანთების სიაში. და დიზაინიც არის ბევრად უფრო ახალი, ანუ 2010 წელს შექმნილი დიზაინია თვითონ სტელა მაკარტნისგან. და იცით, მგონია რომ ეს ისეთი პერიოდი იყო, სადაც აი ყველაფერი ძალიან ხელმისაწვდომი გახდა იოლად, ინტერნეტიდან გამომდინარე, ონლაინ შოპინგიდან გამომდინარე, ამ დიდი მოლებიდან და სავაჭრო ცენტრებიდან გამომდინარე. მაგრამ აი ასეთ ერაში ზუსტად შექმნა რაღაც პროდუქტი, რომელიც აიკონ სტატუსს იმსახურებს, ფიქრობ რომ განსაკუთრებულს ხდის ამ ჩანთას. ამ ჩანთას კიდევ უფრო საინტერესოს ხდის ალბათ ის, რომ აქვთ სხვადასხვა ზომებში, ძალიან მოერგნენ მომხმარებელს და მარკეტინგი აქვთ ძალიან კარგი ამ მხრივ, სხვადასხვა ფერებში. პირველი ვეგანური ჩანთაა, რომელიც მაღალი მოდის სახლებიდან წამოვიდა. არის ძალიან პრაქტიკული. დღეს როცა უამრავ ნივთს დავათრევთ, როცა სადმე გავდივართ, არის ძალიან პრაქტიკული. ძალიან ძალიან მომწონს და როგორც თქვი, ყველაზე ბიუჯეტური ამ აიკონ ჩანთების სიაში, სადღაც $700-დან იწყება რეგულარული ჩანთის ფასი, რომელიც შეიძლება რომ ასე ვთქვათ მათთან შეიძინო სპეციალური დამზადების და შეკვეთით. კიდევ რა თქმა უნდა შემდეგ იმატებს და იმატებს ჩანთები და სადღაც $1,500-ამდე არის. და აქ რა თქმა უნდა ჩანთის ზომაც უნდა გაითვალისწინოთ, რაც უფრო დიდი ზომისას არჩევ, უფრო ძვირი იღირს და ეს ყველაზე პატარა ზომა არის, მე მგონი, რომელიც $700-დან იწყება. და ბოლო მეხუთე ჩანთა, ისევ ჰერმესს უნდა დაუბრუნდე. ჰერმესის ბირკინი
ეს არის ჩანთა, რომელიც შეიქმნა წინა საუკუნის 80-იან წლებში ჯენბერგინისთვის, რომელიც კარგად იცნობდა დიუმას, ჰერმესის იმდროინდელ კრეატიულ დირექტორს. და ისტორია არის ესეთი, რომ აიჩივლაო, რომ არ ჰქონდა ჩანთა, რომელიც ხარისხთან ერთად შესთავაზებდა იმას, რომ ყველაფერს ჩაატევდა შიგნით, თავის ნივთებსაც და თავისი პატარასთვისაც საჭირო ნივთებს, ანუ ყველაფერს ერთად ერთ ჩანთაში მოუყრიდა თავს. და დიუმამ სპეციალურად ბერგინისთვის შექმნა ჩანთა, რომელიც იმ დროისთვის რეალურად საკმაოდ ინოვაციური იყო, ამიტომ რომ იყო ბევრად უფრო ღრმა და გვერდები იშლებოდა, ასე ვთქვათ, ფართოვდებოდა, როცა ნივთებს ჩააწყობდი შიგნით, რაც ძალიან პრაქტიკული იყო. საშუალო ფასი დაახლოებით არის 150,000 დოლარი. ჰერმესი აქაც გაგიკვირდებათ და ამ ჩანთასაც ვერსად შეიძინეთ. არავინ არ იცის რა რაოდენობის იწარმოება საერთოდ წლის მანძილზე, ვისთვის მზადდება. აქაც რა თქმა უნდა სია, ექსკლუზივი, აუცილებლად უნდა მოხვდე ამ სიაში, აუცილებლად უნდა ელოდო, აუცილებლად სრული ფასი უნდა გადაიხადო. სავარაუდოდ ჰოლივუდის ვარსკვლავი უნდა იყო. ძალიან მომწონს ჩანთის სტილი, პრაქტიკულობა და ამავე დროს აი ეს საოცარი დახვეწილობა, ეს ორი იდეის კომბინაცია არის ძალიან კარგად გადაწყვეტილი ამ ჩანთაში. ზოგადად ეს იდეა და ისტორია, რომ აი მსგავს დიდი მოცულობის ჩანთებში იყო პირველი და ასე ძალიან დახვეწილი. დღეს 1000 ესე ვთქვათ შოპერების დიდ ჩანთებს ვხედავთ, რომელშიც ყველაფერი შეიძლება შიგნით ჩაყარო, მაგრამ ვთქვათ, რომ გემოვნებასთან ამას ნაკლებად აქვს საერთო. უბრალოდ ადგილია ბევრი შიგნით და შეიძლება კარგად და პრაქტიკულად ატარო და სულ. ეს არის აქ აბსოლუტურად საპირისპირო თემა და ისტორია. ასევე ძალიან ბევრი რამე შეიძლება მოცულობით შიგნით ჩაატიო, მაგრამ ამავე დროს არის ძალიან დახვეწილი. კარგით, მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. აუცილებლად გამიზიარეთ კომენტარებში, რომელია თქვენი აიკონ ჩანთები, ასე ვთქვათ, აი საოცნებო სიაში რომ გაქვთ ჩამატებული ისეთი ჩანთები და რატომ ესეც გითხარით. ანუ ჩემთვის, ჩემ მიზანი ამ შემთხვევაში იყო ეს, რომ მომეყოლა ეს ისტორია, რომელიც თითოეულ ჩანთასთან არის დაკავშირებული, რატომ მომწონს განსაკუთრებით. იმაქ ცოტა ყურადღება გადაგატანინეთ საინფორმაციოდან. ძალიან ვცდილობ, რომ არ შევეხო ომის თემას ამ არხზე, რადგან შემძლია წარმოვიდგინო, რომ როცა ასეთ არხზე შემოდიხარ, ცოტა ხნით მაინც, 15-20 წუთის განმავლობაში მაინც გინდა, რომ ამ საინფორმაციოს მოწყდე. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახოთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. Ciao!